დაპირეთარში. Როგორ იქნება ქვეყნის სტრატეგიის ამსახველი დოკუმენტი მთავრობა ეკონომიკის განვითარების გეგმაზე მუშაობს. Ეკონომიკური გუნდი მრჩეველთა საბჭოს შეხვდა და 26 ექსპერტთან ერთად მთავარი მიმართულებები განიხილა. Მთავრობა აცხადებს, რომ უკვე არსებობს ორი საბაზისო დოკუმენტი, რომელიც სტრატეგიას საფუძვლად დაედება. Ეს არის ქართული ოსმების წინასაარჩევნო პროგრამა და მთავრობის სტრატეგია. გეგმის შემუშავება საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ეკონომიკისა და ფინანსთა მინისტრებს დაავალა. Აქ უნდა ჩამოყალიბდეს რა ტიპის ქვეყანა გვინდა ჩვენ, ასე ვთქვათ, სად გვაქვს ჩვენის კონკურენტული უპირატესობები, რა მიმართულებებზე უნდა მოახდინოთ შეზღუდული რესურსების მობილიზაცია და ასე შემდეგ. მიზანი გახლავთ ის, რომ გრძელვადიანი, ესე ვთქვათ, დაგეგმა მოხდეს და ეს არ იყოს ეგრეთ წოდებული პოლიტიკურ ჭრილში დოკუმენტი, არამედ ის იყოს ესე ვთქვათ ზეპარტიული დოკუმენტი, რომელიც მოიცავს ქვეყნის გრძელვადიანი განვითარების სტრატეგიას. Რა მიზნები, რა ინდიკატორებს უნდა მიაღწიოს საქართველოს ეკონომიკამ, რა პრიორიტეტები ექნება ამ პერიოდის განმავლობაში და რა ფინანსური რესურსი იქნება გამოყოფილი ამ მიზნების მისაღწევად. Ჩვენ დავიწყეთ ამ დოკუმენტზე მუშაობა, მაგრამ ცხადია, რომ არ დაგვიწყეს უფთა ფურცლიდან, იმიტომ რომ უკვე არსებობს საარჩევნო პროგრამა, რომელსაც მოსახლეობამ გამოუცხადა და არსებობს სამთავრობო პროგრამა, რომელსაც პარლამენტმა გამოუცხადა. ამას დაეხმობა, მაგრამ იქნება უფრო კონკრეტული. ეს არის ხედვა მოკლე, საშუალო და გრძელვადიანი ვადისათვის და ის უნდა იყოს პერმანენტული და არ უნდა იცვლებოდეს იმის მიხედვით, თუ როგორ იცვლება პოლიტიკური კონიუნქტურა. ძირითადი ღერძი სამოქმედო ხალხს, ქვეყანას, ბიზნესს უნდა ქონდეს ერთი, ხოლო ცვლილებები უნდა იყოს ძალიან იშვიათად.